ადგილობრივი წარმოების გაზრდა მნიშვნელოვანია ბაზარზე მომუშავე მსხვილი ბანკებისთვისაც. TBC-ის ინფორმაციით, ბოლო 3 წელიწადში სარემონტო მასალების წარმოებაში TBC ბანკის ინვესტიცია 1 მილიარდზე მეტია, 1 მილიარდ ლარზე მეტია. როგორც TBC-ის მსხვილი და საშუალო კორპორაციული კლიენტების მომსახურების დეპარტამენტის უფროსმა გიორგი დარჩიაშვილმა BMG TV-ის გადაცემა ბიზნესის კვირეულში განაცხადა, დეველოპერულ სექტორში სამშენებლო მასალების კუთხით ძირითადად ადგილობრივად წარმოებული პროდუქცია გამოიყენება. თუმცა სარემონტო მასალების კუთხით იმპორტირებული პროდუქტი დომინირებს, რაც 70%-ს უტოლდება. რას ვაწარმოებთ და რის ექსპორტს ვახორციელებთ ბაზარზე, არსებული ვითარებას სტუმართან ერთად მიმოვიხილავთ. ედიშერ ხიმშიაშვილი, ნოვას გენერალური დირექტორია, ჩვენი სტუდიის შემდეგი სტუმარი. მადლობა სტუმრობისთვის. წინა გამოსვლებთან საუბრობდით, როგორი იცვლება მოკლედ წარმოება სამშენებლო და სარემონტო მასალების მიმართულებით. ნოვა ერთ-ერთია, ვინც გარკვეულ მიმართულებით ადგილობრივად აწარმოებს პროდუქციას და როგორ ვითხრათ, თქვენს პორტფოლიოში რაოდენობის ადგილობრივი წარმოების პროდუქტია და რამდენად იზრდება ეს წლიდან წლამდე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ეს ზოგადად ქვეყნის ეკონომიკისთვის ადგილობრივი წარმოება. გამომდინარე იქიდან, რომ წარმოებას აქვს უამრავი დამატებითი ბერკეტი, რომელმაც შეიძლება ქვეყანას მოუტანოს მოკლედ მეტი კეთილდღეობა. რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში მომხმარებლისთვის არის ნაკლები ფასი, მეტი მოკლედ ხარისხი და ამავდროულად ექსპორტის მეტი შესაძლებლობა, რომელმაც შეიძლება დამატებითი მოკლედ თანხების მობილიზაცია მოახდინოს ქვეყნისთვის. ნოვა, როგორც ერთ-ერთი უმსხვილესი წარმოებელი საქართველოში სამშენებლო სარემონტო მასალების მიმართულებით, შეიძლება თავამად ითქვას, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ რეგიონში, იმიტომ რომ ნოვა ფლობს ხუთი სხვადასხვა აბსოლუტურად განსხვავებული მიმართულების წარმოებას. ესენი არის თუნუქის მიმართულების საწარმო, პოლიეთილენის მიმართულების წარმოება, ეს არის მილების და მილკვადრატების, მეტალის მილების და მილკვადრატების წარმოება, ეს არის XPS-ის საწარმო და წებოცემენტების საწარმო. თუ ავიღებთ ამ ყველას, ჯამში ეს ყველა უფრო გადის სარემონტო მასალების სეგმენტში, ვიდრე ეს არის სამშენებლო მასალები და ჩვენ წინა გამოსვლას ჰქონდა საუბარი იმაზე, რომ მოკლედ განსაკუთრებულად იზრდება წილი მოკლედ სამშენებლო მასალების მიმართულებით ადგილობრივი წარმოების, ხოლო სარემონტო მასალების მიმართულებით არც ისე მაღალი არის ეს აქტივობა. ნოვას შემთხვევაში ნოვას წარმოება ბიზნესის დაახლოებით 60% შეადგენს დღევანდელი მოცემულობით. ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს ციფრები უფრო მაღალი იყოს და 70%-ზე უფრო მეტი შეადგენდეს ნოვას ბიზნესისთვის, რაც ეს პერსპექტივა ვფიქრობთ, რომ უახლოესი 3-4 წლის პერსპექტივა, როცა ჩვენ ამას შევძლებთ და ამისთვის საჭიროა კიდე დამატებითი საწარმო ინფრასტრუქტურის მოწყობა, დამატებითი წარმოებები და არსებული წარმოებების მოცულობების სრულყოფილი ათვისება. წარმოება არის პროცესი, რომელიც მათ შორის ჩვენ უნდა გაუმიჯნოთ, როდესაც იწარმოება პროდუქტის სრულყოფილად ქართული ნედლეულით და მათ შორის ნედლეულის იმპორტიც ხდება ქვეყანაში. სამწუხაროდ მეორე ვერსია უფრო ხშირად არის ხოლმე, როდესაც იწარმოება საქართველოში, მაგრამ ძირითადი ნედლეულის იმპორტი მაინც ხდება ქვეყნის გარეთ. მაგალითად, წებოცემენტის შემთხვევაში წარმოების 95% არის ადგილობრივი ნედლეული, თუმცა იგივეს ვერ ვიტყვით მაგალითად მეტალის შემთხვევაში, როდესაც წარმოებულებს, მათ შორის ადგილობრივ წარმოებულებს უწევს მოკლედ მზა რულონების შემოწადა, შემდგომ ამის გადამუშავება. რაც შეეხება ზოგადად სფეროს განვითარებას, ბოლო პერიოდში ჩვენ მათ შორის რასაც ვაკვირდებით, არამარტო ნოვას, არამედ ბაზრის განვითარებას, საკმაოდ მაღალია ტემპი სარემონტო მასალების მიმართულებით წარმოებების შექმნის და ეს განპირობებული არის იმით, რომ რეალურად საქართველოში წარმოება არის უფრო მომგებიანი ბევრი მიმართულებით. ხშირად არის ხოლმე ბოდიში ამ ზუსტად ამ საკითხზე საუბარი, რომ რეალურად რამდენად მომგებიანია საქართველოს წარმოება და რამდენად შეუძლია ლოკალურ წარმოებას კონკურენციაში შევიდეს ჩინეთთან ან თურქეთთან, რომლებიც გიგანტები არიან. კი, ამ შემთხვევაში ჩვენ სწორი იქნება, რომ გავყოთ, ისევ ჩავიდეთ კატეგორიების, საქონლის კატეგორიების დონეზე. მაგალითად, თუ ავიღებთ ნოვას წარმოებას ისეთ, როგორც არის სახურავის წარმოება, რომლის ლოჯისტიკურად მოკლედ ესე რომ ვთქვათ, იმპორტი საკმაოდ რთულია, საქართველოში ძალიან მარტივია, რომ კონკურენცია გაუწიო ნებისმიერ იმპორტორულ პროდუქტს. მაგალითად, იგივე ავზები, რომელსაც აწარმოებს ნოვა, წარმოვიდგინეთ, უბრალოდ ძალიან მარტივია გაბარიტული მსუბუქი პროდუქტი, რომელიც ძალიან რთულია, რომ ნებისმიერ ახლო ქვეყანაში შემოიტანო, ქვეყანაში გაუწიოს ვინმე კონკურენცია, როცა აწარმოებ. მაგრამ არსებობს მაგალითად კატეგორია საქონლის, როგორც არის იგივე ხელსაწყოები.
ситуации. Ромлиц армоба საქართველოსი ვერანერად ვერ ჩათვლი რომ მომგებიანი იქნება, იმიტომ რომ ჯერეთი ბაზარი ძალიან პატარა არის მსგავსი ტიპის წარმოებისთვის და ინვესტიცია ამ ტიპის წარმოებას ძალიან ბევრი ჭირდება, შესაბამისად ძალიან რთულია რომ კონკურენცია გაუწიო ისეთ გიგანტებს როგორიც არის ჩინეთი და თურქეთი. არათუ საქართველოს თურქეთსაც უჭირს ამ ბოლო დროს ესეთი მიმართულებებით კონკურენციის გაწევა ჩინეთთან, იმიტომ რომ ეს ლოჯისტიკურად მარტივი გადასაადგილებელი პროდუქტია, მისი ღირებულებაში ლოჯისტიკის წილი არ არის მაღალი, შესაბამისად კონკურენტული ვერ იქნება მასთან მიმართებაში. თან უნდა გავითვალოთ იმას, რომ საქართველოს ეკონომიკა სრულად ლიბერალური ეკონომიკა არის და საქართველოსი ტვირთების იმპორტი არავითარ დამატებით გადასახადს არ მოითხოვს, გარდა გამონაკლისის შემთხვევისა, რომელსაც გარკვეული აქციზები ერიცხება სახელმწიფოს მხრიდან. სხვა შემთხვევაში ბაზარი ლიბერალურია და ძალიან რთულია ისეთ გიგანტ ეკონომიკებს, როგორიც არის მათ შორის ჩინეთი, ადგილობრივი წარმოებით გაუწიო კონკურენცია. თუმცა, როგორც გითხარით, არსებობს გარკვეული მიმართულებები, მათ შორის რომელშიც შეიძლება რომ დაიჭირო, მოკლედ ესე რომ ვთქვა. ამდენი გვაქათვისებულია იქ, სადაც შეგვიძლია და ეს უპირატესობა გაგვაჩნია, იქ ათვისებს მაჩვენებელი რა არის და კიდევ რა გვაქვს პოტენციალი. მე თავისუფლად შემიძლია გითხრათ, რომ მიმართულებებში, სადაც მაგალითად ნოვა შევიდა, ან ფიქრობს, რომ კიდევ უფრო გაძლიერდეს, მგონია, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ 100%-ით დავხუროთ იმპორტი და სულად ადგილობრივ წარმოებაზე ვიყო დამოკიდებული. თუმცა იცით, რომ ეს სფერო ძალიან ბევრია და პროდუქტი ჩამნათვალი ძალიან ბევრია. მე შემიძლია მაგალითად იმ პროდუქტებზე ვისაუბრო და წილზე, რომელსაც ნოვა აწარმოებს, მაგრამ ამის მიღმა ძალიან ბევრია, მათ შორის ვისაუბრეთ წინა გამოსვლას, კერამიკა, ლამინატი, კარის მიმართულება, აი ძალიან ბევრი მიმართულებებია. თუმცა ტენდენცია აშკარად არის იმისკენ, რომ ამ მიმართულებით წარმოებები უფრო იზრდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. თქონა როგორია ადგილობრივ წარმოებაზე მოხმარებელი რამდენად მიეჩვია, რომ ქართული შეიძლება იყოს კარგი ხარისხის და იყიდოს, აი ამ ნაწილში გიწევს. სხვათა შორის სულ რამდენიმე კვირის წინ დავასრულეთ კვლევა და ერთ-ერთი კითხვის ერთ-ერთი შემადგენელი იყო რამდენად ენდობიან ქართულ პროდუქტს. მე დაგითხრათ, რომ ეს მოკლედ დამოკიდებულება პოზიტივისკენ იცვლება ყოველდღიურად და ყოველწლიურად. ანუ საქართველოს მოსახლეობა ქართულ წარმოებას საკმაოდ მაღალი დოზით ენდობა, იმიტომ რომ არაერთხელ გამოიცადა და მათ შორის ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა წლების წინ, რავი 10 წლის წინ, 15 წლის წინ იყო ეკონომიკა, სადაც ყველაზე მოკლედ ესე რომ ვთქვათ, ეკონომიური მასალები შემოდიოდა, ნიშნავს იმას, რომ ხარისხის თვალსაზრისით მაინც და მაინც ქართული ბაზარი ვერ დაიკვეხნი და გარკვეულ წლების წინ მოკლედ ის რომ ის ძალიან ძალიან ხარისხიანი პროდუქტებით იყო გაჯერებული. თანდათან მათ შორის ქართული წარმოებებით, მათ შორის მაღალი კონკურენციით დღეს გაცილებით მაღალი არის ხარისხი ბაზარზე და მათ შორის მოხმარებლის მოთხოვნილებაც გაიზარდა. ქართული წარმოების მიმართ საბოლოო ჯამში ჩემი აზრით დღეს საკმაოდ მაღალი ნდობაა და მოთხოვნაც არსებობს. თქვენ ახსენეთ, რომ მომდენო 3-4 წლის განმავლობაში საკმაოდ მნიშვნელოვანი გეგმები გაქვთ ლოკალურად წარმოების კუთხით. ჩვენ გადაცემაში ხშირად მიმოვიხილავთ ხოლმე თუ რა შეიძლება მოხდეს უძრავი ქონების ბაზარზე მომავალში, რადგან ხშირად ჩდება კითხვები, რომ შეიძლება წარბი მიწოდება გაჩნდეს, ამან გამოიწვიოს ფასების შემცირება და გარკვეული რისკების შემცველი შეიძლება გახდეს ბაზარი. ამას როგორ უყურებთ თქვენ და როგორია თქვენი პროგნოზი? კი, ჩვენ ძირითადად წარმოადგენთ სამშენებლო სარემონტო მასალების სექტორს, სადაც ეს რისკი შედარებით მოკლედ გადაწყვეული არის, განსხვავებით სამწუხთა სამშენებლო მასალების წარმოებისგან, როგორც არის არმატურა და цементи წარმოება, იმიტომ რომ ისინი პირდაპირ მშენებლობისთვის გამოყენებადია. თუმცა წარმოვიდგინოთ ახლა რაღაც პერიოდის განმავლობაში ყველა სახლს, ყველა ბინას, ყველა ინფრასტრუქტურას ჭირდება განახლება და ჩვენ ძირითადად აი განახლებაზე ორიენტირებულები ვართ და რაც უფრო მეტი აშენდება ქვეყანაში, ეს არსაბუნებაში არის კარგება, რაღაც პერიოდში მაინც ჭირდება მოკლედ ესე ვთქვა განახლება. ამიტომ ეს მოკლედ ეს ტენდენცია, რომ ეს ჯერ კიდევ მზარდია და ჯერ კიდევ არ ჩანს ის მოლოდინი, რომ რაღაცა უცებ გაჩდება ეს გეფი და ჯერჯერობით ესეთი მოლოდინები არ არის, პირიქით მზარდია მშენებლობის სექტორი. რა თქმა უნდა, ეს ეხმარება ისეთ კომპანიებს, როგორიც არის ნოვა, რომ მომავალში უფრო მეტი პროდუქტი გაყიდოს, თუმცა რისკის თვალსაზრისით თუ შევფასებ, კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ სარემონტო მასალების ბაზარი ნაკლებად რისკიანია ამ თვალსაზრისით, ვიდრე სუფთა სამშენებლო მასალების წარმოება. ფასებზე წმინდა რომ გითხოთ, ბოლო პერიოდის განმავლობაში საკონტეინერო გადაზიდვები ისევ გაძვირდა, ისახა თუ არა სამშენებლო სარემონტო მასალების ფასი, ეს ყველაფერი და მოლოდინები როგორი გაქვთ, როგორც ბაზარზე ერთ-ერთი სხვა? კი, ორი ფაქტორია, რომელმაც შეიძლება რომ გავლენა მოახდინოს დღესდღეობით ფასების დაზე, ეს არის ცალსახად საკონტეინერო გადაზიდვების გაძვირება, რომელიც ისევ დაახლოებით ორჯერ გაძვირდა, ცოტათი მეტჯერ კიდეც, ვიდრე ის იყო თუნდაც რამდენიმე თვის წინ. და მეორე, ეს არის კურსი, ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ საქართველოში სამშენებლო მასალების ძირითადი სარემონტო მასალების ძირითადი ნაწილი მაინც იმპორტირებულია და შესაბამისად იმპორტიერებს უწევს, რომ გარკვეულწილად მოკლედ გაყვნენ მოკლედ იმ კურს, რაც არის ქვეყანაში.
Ну, ჯერჯერობით ნოვა შემთხვევაში რო განვიხილოთ ამას, რაიმე მნიშვნელოვანი გავლენა არ მოუხდენია, თუმცა სტაბილურად ამ ტემპის გაგრძელება აუცილებლად გამოიწვევს ფასებში გარკვეულ ასახვას. დამოკიდებულია კიდევ ერთხელ ისე კატეგორიებზე, სადღაც უფრო მეტად დამოკიდებულია პროდუქტზე, რომელიც ლოჯისტიკის მიმართ უფრო სენსიტიურია და ლოჯისტიკის წილი მის თვითღირებულებაში უფრო მაღალია. აი იმ საქონელს აუცილებლად ხელშეწყობა ამასაც იწყება გაგირობების ტალღა დაახლოებით რა პერიოდის შემდეგ უცებ სამ დაახლოებით 1-დან 2 თვემდე ჭირდება ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენს რო წარმოვიდგინოთ ლოჯისტიკური ციკლი ამ პერიოდში, როდესაც ახალი შეკვეთების გაკეთება უწევს და ამისთვის პულის მობილიზება უწევს ბიზნესს, ცდილობს ის რომ რა თქმა უნდა ეს ასახოს ფასებზე. და ვიდრე დაგემშვიდობებით, ამდენჯერ მე ვახსენეთ რომ გეგმები არის უახლოეს პერიოდში კიდევ ზრდის რა მიმართულებით, უახლოეს მიმდინარე წლების განმავლობაში რა არის ნოვას გეგმები, ახალ ფილიალებს ან ახალი მიმართულებით ხარ უნდა ელოდოს სიახლეებს მომხმარებლებს. ნუ მიმართულებებს, რიტეილის მიმართულებით ჩვენი ახალი სტრატეგია რო ფრანჩაიზებს ვავითარებთ და არა ჩვენ საკუთარ, არამედ მოკლედ ფრანჩაიზ კომპანიებთან, პარტნიორებთან ვავითარებთ რიტეილს. რაც შეეხება წარმოების და ამ მიმართულებით კიდევ ერთ მინიმუმ ერთ მაღაზიას დავამატებთ. რაც შეეხება წარმოების მიმართულებით, ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ ნოვამ საკმაოდ ბევრი მოკლედ საწარმო ხაზები დაამატა და საწარმო ინფრასტრუქტურა შექმნა. სიმართლე გითხრათ, ამ წელს სრულად ვანდომებთ იმას, რომ ეს რესურსები, რაც რეალურად აქვს ამ წარმოებას, სრულად თავითვისოთ, იმიტომ რომ დღესდღეობით საერთო ჯამში რა როგორც საშუალოდ ნოვას წარმო 60%-ის რესურსი გვაქვს ათვისებული და ის თავისუფალი სივრცე რაც გაგვაჩნია, ვცდილობთ რომ ჯერჯერობით ის სივრცეები მაქსიმალურად შევავსოთ და შემდგომში იმდენად პერიოდი რამდენად შეიძლება ხელი შემშრელი იყოს განვითარებისთვის ან ხوارელოდებით წლის მეორე ნახევარში უფრო კლება სამბაზრე შემცირებას. ისეთ რა არის, ნუ პირველი ის რომ წელს ინფრასტრუქტურულ პროექტებში საკმაოდ დიდი არის სახელმწიფოს ინვესტირება, რაც ჩვენ სექტორზე ძალიან დადებითად მოქმედებს და ზოგადად ამ სფეროზე პოზიტიურად აისახება. რაც შეეხება არჩევნების გავლენას, ზოგადად ყოველთვის არის წინა საარჩევნო პერიოდში გარკვეული დაპაუზებები, გარკვეული პროექტები, ეს არ არის ყოველ წევანდელი წლის მოკლედ ესე რომ ვთქვათ გამოძახილი, თუმცა არის მეორე მხრივ გარკვეული პოზიტიური ნაბიჯები, როგორც არის მათ შორის, როგორც გითხარით, ინფრასტრუქტურის მიმართულებით სახელმწიფოს მხრიდან საკმაოდ დიდი მოკლედ ესე რომ ვთქვათ ბიუჯეტები. ასე რომ ვფიქრობთ, რომ არჩევნების პერიოდი ეს წელი, ანუ ამ სექტორისთვის უფრო წარმატებული იქნება ვიდრე ნეგატიური. მადლობა. ოშანში დღევანდელი ციფრები ამ მოლოდინს ნამდვილად გვიმყარებს. მადლობა საინტერესო პასუხებისთვის და მიმოხილვისთვის.